ნაბთ იმას რომ დღეს ფსოფლიოში ასევე ტანგოს საერთაშორისო დღე აღინიშნება და ტანგო იყო ერთ-ერთი ცეკვა რომელიც გუშინ შეასრულა წყვილმა რომელიც სამწუხაროდ გამოეთიშა მეგაშოუს ცეკვავენ ვარსკვლავები და ჩვენი სტუმრები არიან გიორგი ორბელაძე და ირა კვიცინსკაია დილა მშვიდობისა დიდი მადლობა რომ მოხვედით გუშინდელი საკმაოდ ისეთი დამღლელი და ძალიან ემოციური დღის შემდეგ როგორ გრძნობ თავს უბრალოდ გადაღვლილები ვართ ახლა და ის შეიძლება გვეტყობა, თუმცა არაჩვეულებრივად შეიძლება გეტყობა, მაგრამ შენს პარტნიორს ვერ ვიტყვი. არაჩვეულებრივად გრძნობ თავს. პროექტს გამოეთიშე, თუმცა ეს პროექტში ბოლომდე გასვლა ჩემთვის წარმოუდგენელი იყო ფაქტობრივად, იქიდან გამომდინარე, რომ არ მქონდა ახლა ცეკვის გამოცდილება და ვიცოდი ნამდვილად, რომ ადრე თუ გვიან რა იმიტომ რომ ჩემზე უკეთეს მოსეკვალები იყვნენ. შენც არ მოელოდი და მაყურებელიც არ მოელოდა, მე მგონი რომ აი ასეთი ასე ვთქვათ სპორტული მომზადების ადამიანს შეუძლია იყოს ასეთი მოქნილი და ასევე მინდა ძალიან დიდი კომპლიმენტი გითხრა, იმიტომ რომ შენ გუშინ მაყურებელს დაანახე შენი კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი თვისება. თვით ირონიის, იუმორის და იმის რომ შეგიძლია იხალისო, თუნდაც პირველ ნომერს გულისხმობ დისკო ნომერს, სადაც ძალიან რომელიც ძალიან სახალისო იყო და ძალიან გაერთო მაყურებელი, ხომ ასეა? კი, ნამდვილად ასეა, მთელი დარბაზი ინგრეოდა რომ მორჩა ეს ცეკვა და ჩემთვის თავარი საყვარლები იყავით. ჩემთვის თავარი ადვილად დათანხმდი ამ კოსტიუმს ლაშა ჯოხაძემ შეგიკერა მიხარ. ესეთი კოსტუმები ჩემთვის არ არის უცხო, იმიტომ რომ ეგეთი კოსტუმები თუ არ ნიშნავს, ნუ ესეთი ფერების ფერებში არა, მაგრამ და არც ესეთი ვარცხნილობით მე მგონი. და არც ესეთი მოძრაობებით ალბათ. მაგრამ თუმცა ეს იყო დისკოტური, უნდა გვეცეკვა, საკმაოდ რთული იყო ჩემთვის დისკოს ცეკვა. და ძალიან ბევრი ვიშრომეთ ამისთვის და მე რაც ყველაზე მთავარი არის ძალიან დიდი სიამოვნება მივიღეთ ჩვენ თვითონ ამ ცეკვით, იმიტომ რომ ძალიან კარგად გავერთეთ და ეს არის ალბათ მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ვეცადეთ რა ჩვენი ეს დადებითი ემოციები გადაგვედო მაყურებლისთვის და მე მგონი გამოგვივიდა. ირა, როგორ ფიქრობ, რომელი იყო თქვენი საუკეთესო ცეკვა? აი რომელიც შენი აზრით, შენ მაინც პროფესიონალური ასე ვთქვათ თვალით შეგიძლია შეაჯამო თქვენი გზა, რომელიც გაიარეთ ხო თქვენ როგორც წვილმა პროექტი, რომელი იყო ყველაზე ისეთი, სადაც აი კმაყოფილი, ასე ვთქვათ, აი დაჯდები და რო ჩართავ და ახლდი, აი ამას კიდევ ნახავდი, ან კიდევ ვიცეკვებდი. მე დიდი სიამოვნებით ყველა ჩვენ ცეკვას ნახავდი, იმიტომ რომ აი მართლა გიორგიმ ყველა ცეკვა აი ძალიან დიდი ემოციებით ისეკვა, ანუ აი მთელი სული და გული ჩადო მაგ ცეკვებში, ხო, მაგრამ ალბათ ყველაზე მეტად გამოვყოფ დისკოს და კონტემპორარ ცეკვათ, იმიტომ რომ ხო, ალბათ უფრო ეგენ, იმიტომ რომ გონი რო აი გიორგი მე მანდ მაქსიმუმი გააკეთე. გადააბიჯე, ხომ ასეა? გიორგი, მაინც მე დავეთახმები ბირას და დავამატებდი გუშინდელ ტანგოსაც. კი. კი. გუშინდელ. ესე იმიტომ რომ უკვე ალბათ ტურები გავიდა და ხარისკი დაიხვეწა, გაითავისე და ასე შემდეგ, ხომ? კი, და ამას ჟური აღნიშნავდა ძალიან ხშირად, რომ გიორგი ტურიდან ტურამდე ძალიან აუმჯობესებდა ხარისხს და შეიძლება პირველ ტურში სულაც არ ქონდა მაყურებელს იმის მოლოდინი, რომ თუნდაც ამდენ ხანს შენ იქნებოდი პროექტში. როგორ შეაფასებ ამ ასე ვთქვათ გზას, რომელიც გაიარე პირველი საპრეზენტაციო ტურიდან დღემდე? დაგითანხმდები? ისევ დათანხმდებოდი? აი ხარ გთავაზობ. არც ერთი წუთი არ მინენია რომ მოვედი ამ პროექტში და რა თქმა უნდა ისევ დამამბრუნო წარსულში და ხელახლა შემომთავაზო, რა თქმა უნდა ისევ დათანხმდები, იმიტომ რომ ამ პროექტმა ძალიან ბევრი რამ მომცა, გარდა იმისა რომ ცეკვა მასწავლა, რომელიც ცხოვრებაში ერთი ნაბიჯი არ მქონდა ცეკვის გადადგმული, ამას გარდა ძალიან ბევრი ძვირფასი ადამიანი შემძინა, ძალიან ბევრი რაღაცა გამომიმუშავდა, თუნდაც ის რომ რა მაგალითად რათვისებები თუნდაც მაგალითად ის რომ აი ესეთ ცაიტნოტში იმუშაო და მობილიზდე და აი ყველაფერი გააკეთო იმისთვის რომ უმოკლეს დროში დადო მაქსიმალური ხარისხი. ყველაზე გამოუვალი სიტუაცია და მდგომარეობა როდის იყო ამ პერიოდის განმავლობაში, რომ აი გასვლის წინ რაღაცა მაგალითად სიცმელზე რაღაც აგეკრო. კი, ვერ გამოყო ვერც ეს. მთელი ფაშებია. შენი ამავე მოყავი, რა თქმა შეიძლება გაიგე. ეგეთი იმდენი იყო. აა ვერც ერთ ტურს ვერ გამოყო, მეტად რომ ყველა ტური იყო მსგავსი აი ამ კუთხით. ხო, რაღაც 4-5 დღე ქონდათ საერთოდ. ეს საინტერესო არის კიდევ რა, რომ ერთი ხრი ფიქრობ, აი როგორ არის?
ჩემ შემთხვევაში, ჩემ სუბიექტურ შემთხვევაში ასე იყო, რომ თან ხანდახან ფიქრობ, რომ აი ის ნომერი შეასრულო კარგად, თან ხანდახან ფიქრობ იმაზე, გახვალ თუ არა, შემდეგ დონეზე დაგჭერენ თუ არა მხარს. მე ორივეზე ფიქრობ ერთად არა. ან ხანდახან მომენტები არის, რომ ვერაფერზე ვეღარ ფიქრობ, უკვე ესე იწვევი და ხონია თუ არა ეგეთი რაღაცა თქვა. მე ნამდვილად არც ერთი ტურის დროს არ მიფიქრე, გადავიდოდი თუ არა. იქიდან გამომდინარე, მე ფიქრობდი, რომ მეც ეკვა ისე, რომ არ შევრცხვენილიყავი, იმიტომ რომ ცეკვა ჩემთვის იყო ძალიან უცხო რამ. საპასუხისგებლო. უბრალოდ მინდოდა რომ მე ცეკვა გამომართლებული იმ ადამიანების იმედები, რომლებიც ამდენი ხნის განმავლობაში მეცხრე ტური იყო და გუშინ და რომ ფაქტიურად მარტი დახმარებით მოვიდა და კიდევ ერთხელ აი ეთერის მეშვეობით ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო, ვინც მირეკავდა, ვინ მესენჯერდა და ვინც გულშემატკივრობდა და აი ამდენი ადამიანის ესე ვთქვათ ხარდაჭერა არ მინდოდა. შანსი გაზრდილა და ტურიდან ტურამდე გაზრდილიყავი. რა თქმა უნდა და შესაბამისად მე მათთვის ცეკვავდი რომ მათი იმედები გამომართლებინა, ამიტომ არ ფიქრობდი ნამდვილად ხა გადავალ თუ არ გადავალ და ამაზე არ მქონია. ირა სხვა რა ვარჯიშებ ხა, იმიტომ რომ ირა შეგძინა ასე ვთქვა ამ პროექტმა, როგორც ერთ-ერთი საუკეთესო პარტნიორი და მეგობარი ალბათ. ირა, ხო არ აპირებ რაღაცა გიორგი. ისავო. როგორ დაუბრუნდები ხა ჩეულ ცხოვრებას? რაზე ფიქრი? მაინც გიფიქრია ხა ალბათ სადღაც რომ აუ ხა რომ დამთავრდება ეს ყველაფერი, აი ტელეფონს რომ გამოვრცავ და მაგრად გამოვიძინებო, ან რაღაცა ფიქრობდი. ფიქრობს ამაზე სადღაც. შენ როგორ დაუბრუნდები ჩეულ ცხოვრებას? ალბათ პირველი რამოდენიმე ტურის განმავლობაში, ალბათ მეხუთე, მეექვსე ტურამდე ფიქრობდი ეგრე. თუმცა შემდეგ უკვე მაგას აღარ ფიქრობდი, იმიტომ რომ აა, რას ფიქრობდი? იმიტომ რომ იმდენად მივეჩვენა ყველაფერს, იმდენად ჩემი ყარ და ის სცენა ცხოვრება დაიწყო, მოცეკვავე ცხოვრება. რაღაცა გამიჭდა და არ მიფიქრე. კი, რა თქმა უნდა, დამწდა გული. მე აღნიშნავ დამწდა გული. მე აღნიშნავ იმას, რომ ვარ ძალიან ბედნიერი, იმიტომ რომ მოხდი 5 საუკეთესო წყვილს შორის და ამ 5-დან ჩემს გარდა 4 არიან მე თუ და ჩოლები მოცე ყავები, რომელიც ძალიან მაქსიმუმი პრინციპში არის და მაყურებელს შევახსენოთ, დარჩა რუსკა, ამიკო ჩეხარაძე, ირინკა კავსაძე და გიორგი გილიგაშვილი, რომლებიც ძალიან მაგრაც ეკავენ და ის რომ მათთან ერთად მოხდი ბოლოს უკვე ამ მეცხრე ტურში არის ჩემთვის ძალიან დიდი ბედნიერება და ამაზე უკეთეს ფაქტობრივად რა შეიძლება გამეკეთებინა არ ვიცი. თუმცა რა თქმა უნდა გული მწყდება, იმიტომ რომ რაღაც ამ ყველაფერს რომ მივეჩვენ და ცხოვრების სტილი კვირიდან კვირამდე გვინდოდა რომ დაგვეხვეწა, გამოგესწორებინა უკვე გავზრდილიყავით, ეს რაღაცა მომაკლდება ალბათ. აქვე იმასაც გეტყვი რომ საბოლოო ჯამში როდესაც პროექტი დამთავრდება და ზოგადად პროექტები როდესაც მთავრდება, უკვე აღარ აქვს მნიშვნელობა ეს ვინ რომელი ტურიდან გამოვიდა, უბრალოდ რჩება ძალიან დიდი კარგი მოგონებები და ეს მოგონებები ვიდეოზე გრჩება და ეს არის ძალიან კარგი ყველასთან ერთად. კი და ძალიან კარგი შთაბეჭდილებები, რომელიც მაყურებელს დარჩა შენზე და თქვენს წულზე მთელი ამ ხნის განმავლობაში. მე მგონი დაწყებული უნდა იყო ამაში გიორგი ორბელაძე, ირა კვიწნისკაია, სამწუხაროდ ეს წვლილი გუშინ გამოეთიშა ცეკოვენ ვარსკლავების მორიგ ეპიზოდს, მათ მაყურებელ შესთავაზეს დისკო, ძალიან სახალისო და ფერადი დისკო და ასევე ისეთი ცხლოვანი და დაძაბული ტანგო. ნახოთ შემდეგ ეპიზოდში რას შემოგთავაზებენ უკვე დარჩენილი წვლილები. წარმატებებს გისურვებ და ძალიან დიდი მადლობა, რომ მასეთი ემოციური და რთული ღამის შემდეგ მოხვედით დღესდილიდან ჩვენთან. დიდი მადლობა.